საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სახალხო კომისრის ოპერატიული ბრძანება ნომერი 00485. 1937 წლის 20 აგვისტოდან დაიწყოს ფართო ოპერაცია ფსოს პოლონეთის სამხედრო ორგანიზაციის ადგილობრივ ორგანიზაციებში, მრეწველობაში, კომუნიკაციებში, საბჭოთა და კოლექტიურ მეურნეობებში, მისი დივერსიული, ჯაშუშური და აჯანყების მოთავე კადრების სრული ლიკვიდაციის მიზნით. ეს ოპერაცია სამ თვეში, ანუ 1937 წლის 20 ნოემბრისთვის უნდა დასრულდეს. დაპატიმრების ოპერაცია ტარდება ორ ფაზად. თავდაპირველად უნდა დავაპატიმროთ შინსახკომში, წითელ არმიაში, სამხედრო მრეწველობაში, სარკინიგზო, სახმელეთო, საზღვაო და საჰაერო კომუნიკაციებში, ყველა სამრეწველო საწარმოს ენერგეტიკულ სექტორში, ნავთობგადამამუშავებელ და გაზის ქარხნებში დასაქმებული ადამიანების კონტინგენტი. შემდეგ უნდა დავაპატიმროთ ყველა, ვინც ქვეყნის უსაფრთხოებისთვის უმნიშვნელო ინდუსტრიულ საწარმოებში, საბჭოთა და კოლექტიურ მეურნეობებში და ადმინისტრაციაში მუშაობს. პარალელურად დაიწყოს გამოძიებები. ძიების დროს უნდა მოახდინოთ ზეწოლა, რათა მთლიანად გამოვააშკარაოთ დივერსიული ჯგუფების ორგანიზატორები და ხელმძღვანელები ქსელების აღმოჩენის მიზნით. დაუყოვნებლივ უნდა დავაკავოთ ჯაშუშები, მავნებლები და დაჭერილი ადამიანების დასმენის წყალობით აღმოჩენილი დივერსიული ჯგუფები. გამოძიების საწარმოებლად გამოიყოს ოპერატიული აგენტების სპეციალური ჯგუფი. გამოძიების მიხედვით დაკავებული ადამიანების კვალიფიკაცია მოხდეს ორ კატეგორიად. პირველი კატეგორია, რომელსაც ეკუთვნის პოლონური ჯაშუშური, დივერსიული, საბოტაჟის და აჯანყების მოთავეთა ქსელი, უნდა დაიხურიდოს. მეორე კატეგორია, მათ შორის ნაკლებად აქტიური, ექვემდებარება 5-დან 10 წლამდე ვადით ციხეში ან ბანაკში ჩასმას. საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სახალხო კომისარი, სახელმწიფო უშიშროების გენერალური კომისარი ეჟოვი, მოსკოვი, 1937 წლის 11 აგვისტო. ფილმში ნაჩვენები იქნება, თუ როგორ მჭიდროდ იყო ერთმანეთთან დაკავშირებული პოსტსაბჭოთა პერიოდში საქართველოსა და პოლონეთის ბედი. გაეცემა პასუხი კითხვას, თუ რატომ იჩენდა სტალინი პოლონელების მიმართ განსაკუთრებულ უნდობლობას. რუსეთის 1917 წლის რევოლუციის შემდეგ იმპერიის შემადგენლობაში შემავალერებს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის იმედი გაუჩნდათ. 1918 წლის 26 მაისს თბილისში მეფისნაცვლის სასახლის დარბაზში საქართველოს ეროვნულმა საბჭომ მიიღო საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი, რომლის თანახმადაც საქართველოს სრულუფლებიან დამოუკიდებელ სახელმწიფოდ გამოცხადდა. 6 თვეში, იმავე წლის 11 ნოემბერს, 125-წლიანი ტყვეობის შემდეგ დამოუკიდებლობა პოლონეთმაც მოიპოვა. პოლონეთის დამოუკიდებელი სახელმწიფო შეიქმნა 1918 წლის 11 ნოემბერს იუზეფ პილსუცკის უშუალო ხელმძღვანელობით. ეს ასე მოხდა. იუზეფ პილსუცკის გადასცა თავისი უფლება მოსილება ლუბლინის მთავრობამ და ასევე სამხედრო უფლება მოსილება გადასცეს იმდროინდელი ეგრეთ წოდებული რეგენტთა საბჭოს წარმომადგენლებმა, რომლებმაც დაშინსკიმ და რიძსმიგლიმ, რომლებმაც მთლიანად თავისი სამხედრო უფლება გადასცეს პილსუცკის. პილსუცკი ამის შემდეგ ხდება პოლონური სოციალისტური მთავრობის მეთაური, მხოლოდ ისე, რომ ოფიციალურად ის არ იკავებს არც პრეზიდენტის და არც პრემიერის თანამდებობას. ის არის, ასე ვთქვათ, უფრო მაღლა ზევით, ამ წოდებებზე უფრო ზევით დგომი სახელმწიფოს მეთაური. ეს თანამდებობა სპეციალურად მისთვის იქნა შემუშავებული და სიცოცხლის ბოლომდე ის ფაქტიურად აი ასეთი წოდებით ხელმძღვანელობდა იგი დამოუკიდებელ პოლონურ სახელმწიფოს. საქართველოსა და პოლონეთ შორის დიპლომატიური, პოლიტიკური და სამხედრო ურთიერთობები დამყარდა. 1918 წლის ოქტომბერში თბილისში გაიხსნა პოლონეთის საელჩო კავკასიაში. წარმომადგენლობას ფილიალი ჰქონდა ბათუმშიც. დაიწყო ყოველკვირეული პოლონური გაზეთის ტიგოდნიკ პოლსკის გამოშვება. 1919 წელს დაარსდა პოლონეთ-საქართველოს სამრეწველო სავაჭრო კავშირი. 1920 წელს ვარშავაში შეიქმნა ქართული კომიტეტი, რომელმაც 1922 წლამდე იარსება და ფაქტობრივად საგარეო დიპლომატიური ცენტრის როლს ასრულებდა. 1920 წლის იანვარში პოლონეთმა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა დე-ფაქტო ცნო. ამ ფაქტთან დაკავშირებით პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სტანისლავ პატეგმა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრს ევგენი გეგეჭკორს 1920 წლის 24 მარტს დეპეშა გამოუგზავნა. მაქვს პატივი გაგაცნოთ, რომ პოლონეთის მთავრობა მზად არის ცნოს საქართველოს მთავრობა როგორც დამოუკიდებელი დე-ფაქტო გაცილებით ადრე, ვიდრე სამშვიდობო კონფერენცია აღიარებს საქართველოს დამოუკიდებლობას.
Polonetis Mtauroba Gamos comes Ramart Menas Rom. Orive Sahansipos Sarto Interesebi, Isaverogor Zurtier Simpatiebi. Hell Shouts Ops Uahlois Moma while she Sakartovosa da Polonichoris Megobrulik of Shirebis Gan Kitsebas. Atasras Sotzels, Polonichigan Vitarebulma Politigurma Molenebma, Sakartolos Damog Idebloba, Ertis Litga Hangsliva. Amavet Lisaprilis Bolos, Bakoshi, Subjota Helisuplebis Dam Karebis Shemdeg. სამხედრო რევოლუციური კომიტეტის წევრი სერგო ორჯონიკიძის მეთაურობით 11 არმია საქართველოსკენ დაიძრა. ორჯონიკიძემ მოსკოვში დეპეშა გაგზავნა. რამდენიმე დღეში თბილისში ვიქნები. ყველაფერი ბრწყინვალედ გამოვა. 5 მაისს ორჯონიკიძემ რუსეთის სოციალისტური ფედერაციული საბჭოთა რესპუბლიკის სახალხო კომისართა საბჭოს თავმჯდომარის ლენინის ხელმოწერით დეპეშა მიიღო. Centraluri Komiteti gavalebt gamoiqvanot samkhedro natsilebis Sakartvelos farglebidan sazvarze da tavis sheikavot Sakartveloze shetevisgan. 1920 წლის 7 მაისს ხელი მოეწერა სამშვიდობო ხელშეკრულებას. Რუსეთმა საქართველოს დამოუკიდებლობა უპირობო დაღიარა. ლენინი იძულებული გახდა საქართველოს დაპყრობაზე დროებით უარი ეთქვა. იგი მიიჩნევდა, რომ ევროპის ქვეყნებში სოციალიზმის დასამკვიდრებლად პოლონეთი იყო ხიდი, რომელიც უნდა გადაეკვეთა წითელ არმიას. Am მიზნით 1920 წლის ივლისში საბჭოთა რუსეთმა პოლონეთის სრული გასაბჭოებისთვის წითელი არმიის შენაერთები ვარშავისაკენ გადაისროლა. ოპერაციას ბოლშევიკის სარდალი მიხეილ ტუხაჩევსკი და კავალერისტი ბუდიონი ხელმძღვანელობდნენ. 12 აგვისტოს წითელმა არმიამ ვარშავაზე პირდაპირ შეტევა დაიწყო. დედაქალაქის დაცემა გარდაუვალი იყო. პოლონური ჯარების სახელმწიფოს მეთაურის, თავარ სარდალ იუზეფ პილსუცკის ხელმძღვანელობით ბოლშევიკებს მთელ ფრონტზე უდევდნენ. Suckim შექმნა ისეთი პოლონური სახელმწიფო, რომელიც მართლაც გამძლე აღმოჩნდა ყოველგვარი აგრესიის მიმართ. 1920 წელს პოლონეთმა გაუძლო ბოლშევიკების ძალიან დიდ დაწოლას. 1920 წლის აგვისტოში ასე წარიმართა მოვლენები, რომ ჯერ პირველად პოლონეთის მთავრობა და პირადად პილსუცკი მიეხმარა კიევის ხელისუფლებას, მაშინ იქ იყო ნაციონალისტი სიმეონ პეტლიურა, რომელთან ერთად გაინიდევნენ ბოლშევიკები კიევიდან, ასევე ვილნოდან, ვილნიუსიდან, მაგრამ ძალიან ჩქარა ბოლშევიკურმა რუსეთმა გამოგზავნა დიდი ძალა, არა მარტო კიევის ასაღებად და ბოლშევიკების გავლენაში დასაბრუნებლად, არამედ უშუალოდ პოლონეთის წინააღმდეგ და 1920 წლის 16-18 აგვისტოს გაიმართა ყველაზე დიდი ბრძოლები ვარშავისათვის. ეს ბრძოლა არ იყო მხოლოდ ლოკალური ხასიათის, ანუ მხოლოდ ვარშავისათვის. ეს იყო ბრძოლა შემდეგ ევროპაში ბოლშევიზმის გამარჯვებისათვის და საერთოდ პოსტ-რუსულ იმპერიის სივრცეზე რუსული ბოლშევიზმის გამარჯვებისათვის. მაგრამ აი აქ ძალიან დიდი გმირობა გამოიჩინა პირადად პილსუცკიმ და პოლონურმა არმიამ და შეაჩერა რუსული არმიების, ბოლშევიკური არმიების დარტყმა. ვარშავის საფარი, ვარშავის სავდაცვითი საფარი ხელიდან ხელში გადადიოდა 16 აგვისტოს, მაგრამ საბოლოოდ ისეთი მთელ ფრონტზე ისეთი დიდი დარტყმა მიაყენა პილსუცკის ხელმძღვანელობით პოლონურმა ჯარმა ბოლშევიკებს, რომ მიხეილ ტუხაჩევსკი, რომელიც ხელმძღვანელობდა ამ ოპერაციას, იძულებული იყო ბუდიონთან ერთად, კავალერისტ ბუდიონთან ერთად უკან დაეხია. გამარჯვებაში დარწმუნებული საბჭოთა კავშირი პოლონურმა პატრიოტიზმმა დაამარცხა. 1920 წლის 25 აგვისტოს დასრულდა ვარშავის ბრძოლა, რომელსაც მოულოდნელი შედეგის გამო უწოდეს სასაული ვისლაზე. 12 ოქტომბერს დაიდო ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება. საბჭოთა კავშირი იძულებული გახდა 1921 წლის მარტში პოლონეთის სასარგებლოდ რიგის სამშვიდობო ხელშეკრულებისათვის მოეწერა ხელი. ზავის მიხედვით რუსეთმა აღიარა პოლონეთის გამარჯვება. ბრძოლა ძალიან საინტერესოა იმ მხრივაც, რომ ეს არ იყო, როგორც ვთქვი, მხოლოდ პოლონეთისათვის ბრძოლა. ეს იყო ბრძოლა საერთოდ კომუნიზმის, ბოლშევიზმის შესაჩერებლად ევროპაში და ამავე დროს ჩვენი საქართველოსათვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან 1920 წლისთვის ბოლშევიკებმა თითქმის მთლიანად დაამარცხეს ყოფილ რუსეთის
იმპერიის ტერიტორიაზე თეთრგვარდიული არმიები, ნაწილი ოფიცრებისა თავის ხარეზეც კი გადაიყვანეს იმპერიული იდეით შთაგონებულებმა, ახალი იმპერიის შექმნის იდეით შთაგონებულებმა და უკვე დიდი საფრთხემოელო და საქართველოს უკვე 20 წლის მაისში. პირველიდან 5 მაისამდე იყო პროვოკაციები აზერბაიჯანის მხრიდან, უკვე გასაბჭოებული აზერბაიჯანის მხრიდან საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მიმართ. და ალბათ მაშინვე შეიძლებოდა ეს დამთავრებულიყო ტრაგიკულად საქართველოსთვის, მაგრამ პოლონეთის ბრძოლამ, ვარშავისათვის ბრძოლამ, მთელი ძალები, ბოლშევიკების მთელი ძალები იქით გადაისროლა და ამით გაუხანგრძლივა არსებობა დამოუკიდებელ დემოკრატიულ საქართველოს. სწორედ ამის გამო იყო, რომ იძულებული გახდა რუსეთი საქართველოსთან დაედო 7 მაისს, 1920 წლის 7 მაისს ხელშეკრულება, რომლითაც თითქოს იგი აღიარებდა დამოუკიდებელ საქართველოს და გარანტიას იძლეოდა თავდაუსხმელობის შესახებ. 1921 წლის იანვარში მოკავშირე სახელმწიფოთა უმაღლესმა საბჭომ და ასევე პოლონეთის მთავრობამ საქართველოს დამოუკიდებლობა დეიურე დაღიარეს. ამასთან დაკავშირებით პოლონეთის რესპუბლიკის წარმომადგენელმა საქართველოში ოსტროვსკიმ საქართველოს მთავრობის თავმჯდომარეს ნოე ჟორდანიას დეპეშა გაუგზავნა. გულითადი სიხარულით შევხვდი მთელი ქვეყნის მიერ თქვენი სახელმწიფოს დამოუკიდებლობის იურიდიულად ცნობის ამბავს. მიიღეთ ჩემგან პოლონელი ხალხის სახელით გულწრფელი მოლოცვა ამ ღირსშესანიშნავი მოვლენის გამო. ამ ფაქტიდან მცირე ხანში 1921 წლის 11 თებერვალს საბჭოთა რუსეთმა დადებული სამშვიდობო ხელშეკრულება დაარღვია და საქართველოს მოულოდნელად დაესხა თავს. მე-11 არმიამ საქართველოს საზღვრები სომხეთისა და აზერბაიჯანის მხრიდან გადმოლახა. 25 თებერვალს მე-11 არმიის ნაწილები თბილისში შემოვიდნენ. გამთენიისას საქართველოს მთავრობის თავმჯდომარე ნოე ჟორდანიამ მთავრობის სხვა წევრებთან ერთად თბილისი უკანასკნელი მატარებლი დატოვა. საქართველოს დემოკრატიული მთავრობა საფრანგეთში დასახლდა. პოლონეთის მთავრობამ აღიარა საქართველოს ანექსია. მან ემიგრაციაში მყოფ პოლიტიკურ და სამხედრო ხელმძღვანელობასთან მჭიდრო ურთიერთობა შეინარჩუნა. საქართველოს იძულებით გასაბჭოების შემდგომ 46 ქართველი იუნკერი პოლონეთის სამხედრო სკოლაში ჩაირიცხა. ოფიცრის წოდების მიღების შემდეგ ისინი პოლონეთის არმიის სხვადასხვა ნაწილებში მსახურობდნენ. მათთვის ეს ქვეყანა მეორე სამშობლოდ იქცა და 1920-იანი წლებიდან 1940-იანი წლების ბოლომდე პოლონეთის არმიის თითქმის ყველა სამხედრო ოპერაციაში მონაწილეობდნენ. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს სრულიად საიდუმლო საარქივო მასალებიდან ირკვევა, პოლონეთის ხელისუფლებას ახლო ურთიერთობა ჰქონდა საქართველოს დევნილ ხელისუფლებასთან. საქართველოს განთავისუფლების მიზნით იოზეფ პილსუცკი მხარს უჭერდა და აფინანსებდა ანტიბოლშევიკურ მოძრაობას მთელ საქართველოში. ვარშავაში ხშირად ჩადიოდნენ საქართველოს დევნილი მთავრობის წარმომადგენლები, მათ შორის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ნოე რამიშვილი, მთავრობის წევრი ირაკლი წერეთელი და სხვები. პოლონეთის ხელისუფლების ხელშეწყობით შეიქმნა ნაციონალური ცენტრი, რომლის ძირითად ფუნქციასაც წარმოადგენდა აჯანყებების მოწყობა საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, კერძოდ კავკასიასა და უკრაინაში. აი მოვლენებს საქართველოს დევნილ ხელისუფლებასა და პოლონეთის მთავრობას შორის აქტიურად ადევნებდა თვალყურს საბჭოთა კავშირის საგარეო დაზვერვის სამსახურები. ამიერკავკასიაში სახელმწიფო პოლიტიკური სამმართველოს პოლიტწარმომადგენლობის რეზიდენტი პარიზში სიმონ ფირუმოვი იწერებოდა. პოლონეთმა თავის ირგვლივ დააჯგუფა უკრაინისა და ამიერკავკასიის ემიგრაციის წარმომადგენლები. სრულიად ნათელია, რომ პოლონეთის მიზანია გამოიყენოს ისინი ჩვენთან შეტაკების შემთხვევაში. ამჟამად მათ იყენებს კონტრდაზვერვისა და დეზორგანიზაციისათვის. ვარშავაში რამიშვილი ორჯერ ჩავიდა, რამდენიმე დღეში კი ირაკლი წერეთელი გაემგზავრა. მოლაპარაკებები პოლონეთსა და ჩვენს ემიგრანტებს შორის შეთანხმებით დასრულდა. ამის შედეგად ემიგრანტებმა გარკვეული თანხა მიიღეს, 10,000 ლირა. თანხის გარდა ასევე მოიპოვეს სრული ნდობა. გაზაფხულზე მათ მიეცემათ საშუალება აქტიური მონაწილეობა მიიღონ პოლონეთის მიერ დაგეგმილ ოპერაციებში. პოლონეთმა წამოაყენა პირობები. ის ითხოვდა უკრაინისა და კავკასიის ემიგრაციის სრულ გაერთიანებას, ასევე პარტიების გაერთიანებას ნაციონალური ნიშნით. ასეთ ნაციონალურ ცენტრებს ჩვენ საზღვრებთან საქმიანობისთვის მატერიალურ დახმარებას დახპირდა. ნოე რამიშვილი ხშირად სტუმრობდა ვარშავას. ერთ-ერთი ვიზიტის დროს მას პილსუცკისთან 2-საათიანი შეხვედრა ჰქონდა. საუბრის თემა გახდა საქართველოსი აჯანყების ორგანიზება. პილსუცკი მას როგორც ფინანსურ, ასევე იარაღით დახმარებას დაპირდა.
წარმატებული აჯანყებისთვის პილსუცკიმ რამიშვილ სურჩია მოლაპარაკებები ეწარმოებინა პოლონური არმიის მისთვის კარგად ნაცნობ რამდენიმე ოფიცერთან, რათა ისინი ამ საქმეში ჩაერთო როგორც ინსტრუქტორები. საქმის კერძო ხასიათის მისაცემად პილსუცკიმ მიუთითა, რომ ეს ოფიცრები დაეკირავებინათ. ამასთან ერთად აღსანიშნავია ისიც, რომ პოლონეთის არმიაში ქართველი სამხედროები მსახურობდნენ. კონკრეტულად 5 გენერალი, 50 ოფიცერი და ასევე 50 უნტერ-ოფიცერი. პოლონეთ საქართველოს ურთიერთობა, ეს იყო ერთგვარი ერთმანეთისათვის ხელისშეწყობა და ძალიან კარგი გაგება იმ სიტუაციისა, რაც იყო პოლონეთში და რაც იყო საქართველოში გასაბჭოების შემდეგ. სამწუხაროდ 20-იანი წლების ბოლოს საქართველოში, გასაბჭოებულ საქართველოში დიდი რეპრესიები დაიწყო, ისე როგორც მთელ საბჭოთა კავშირში, და აქ რახან რადგან ლაპარაკობთ პოლონეთის შესახებ, პოლონელების შესახებ, რომ საქართველოში ცხოვრობდნენ, არადა ისინი საკმაოდ ბევრი იყვნენ მაშინ, როგორც სამხედრო ოფიცრები, ასევე გადმოსახლებული ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ცარიზმის პირობებში პოლონელი აჯანყებულები, და აი ყველა პოლონელი უკვე 20-იანი წლების ბოლოდან საქართველოს ტერიტორიაზე და საერთო საბჭოთა კავშირში აღიქმებოდა როგორც გარკვეული თავისუფლების სიმბოლო და ამიტომ გამოცხადდა პირდაპირ ნადირობა მათზე, ისე როგორც სხვა ხალხზე, მაგრამ ამჟამად ჩვენ პოლონელებზე ვსაუბრობთ, და აი არაფერი არ იყო მათი, ასე ვთქვათ, შემამსუბუქებელი გარემოება მათი, ასე ვთქვათ, რეპრესიებიდან მათი თავდახსნისათვის. დაპატიმრებების პირველი ტალღა 1920-იან წლებში დაიწყო. საქართველოს ანექსიის შემდეგ 1921 წლიდან ამიერკავკასიის ქვეყნებში პოლონეთის მოქალაქეთა ინტერესების დაცვას თბილისში იტალიის საკონსულო უზრუნველყოფდა. პოლონეთის საქმეთა კანცელარია მისი მეშვეობით გასცემდა ვიზებსა და პასპორტებს. 1922 წლიდან კანცელარიას იოსებ ლაშკევიჩი ხელმძღვანელობდა. 1923 წლის ოქტომბერში ამიერკავკასიის საგარეო საქმეთა სახალხო კომისარიატის ბრძანებით კანცელარია გაუქმდა. იოსებ ანტონიზე ლაშკევიჩი, წარმოშობით პოლონელი, დაიბადა 1872 წლის 19 მარტს. დაამთავრა კიევის უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი. მეფის არმიის ყოფილი ოფიცერი, უპარტიო. მუშაობდა სახალხო მოსამართლე აზერბაიჯანში. 1923 წლიდან თბილისში, იტალიის საკონსულოში პოლონეთის საქმეთა კანცელარიის უფროსად. ცხოვრობდა ქალაქ თბილისში, სვიატოპოლკ მირსკის ქუჩა ნომერ 4-ში. დაოჯახებული, ჰყავს 2 ქალიშვილი. ბრალი წაუყენეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 66 მუხლის პირველი ნაწილით, ჯაშუშობაში. რაც გულისხმობდა წითელი არმიის შტაბის რუკისა და თანამდებობის პირების მონაცემთა მოძიებას, ჯაშუშური ქსელის ჩამოყალიბებას, ინფორმაციის შეგროვებას საბჭოთა ავიაციაზე, წითელი არმიის მდგომარეობასა და მის ბრძოლის უნარიანობაზე. დამოუკიდებელი საქართველოს სახელმწიფოსთან პოლონეთს ჰქონდა ძალიან აქტიური ურთიერთობა. ერთ-ერთი ამის გამოვლინება იყო საკონსულოს გახსნა, რომელიც აქ მცხოვრები პოლონელების საქმეებზე ზრუნავდა. ეს საკონსულო გაუქმდა 1921 წელს საქართველოს გასაბჭოებისთანავე. დარჩა მხოლოდ კანცელარია, რომელიც ფუნქციონირებდა იტალიის საკონსულოს ფარგლებში. და ამ კანცელარიის უფროსი იყო იუზეფ ლაშკევიჩი, რომელიც 1922 წელს, როდესაც კანცელარია უკვე გააუქმეს ბოლშევიკებმა, ამ თავის საქმიანობას, ანუ პოლონელების საბუთების თუ ვიზების გაცემას ახორციელებდა არალეგალურად. 1923 წელს ლაშკევიჩი დააპატიმრეს და წაუხენეს ბრალი, რომ უკანონოდ ეხმარებოდა საქართველოში მცხოვრ პოლონელებს. შემდგომში მასზე და მის ოჯახზე, მეუღლეზე და 2 ქალიშვილზე გამოვიდა ბრძანება, რათა დაპატიმრებულები იყვნენ ჯაშუშობის ბრალდებით უკვე. და მასზე არის გაკეთებული ძალიან დიდი საქმე, რომელიც მოიცავს მთელ ამ ჯაშუშობის ქსელს. იქ არის მოხსენიებული როგორც პოლონელები, ისევ რუსეთის მოქალაქეები, და ძალიან დიდი საქმე ინახება
სწორედ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში. Და ამ საქმიდან ვიცით ჩვენ, რომ პროცესის შემდეგ გამოიტანეს განაჩენი, რომლის შესაბამისად ლაშკევიჩი სიკვდილით უნდა დასჯილიყო. Თუმცა ეს არ შესრულდა, ვინაიდან 1926 წელს ლაშკევიჩი გაცვალეს პოლონელ რევოლუციონისტებზე და იგი თავის ჯახთან ერთად მშვიდობიანად დაბრუნდა პოლონეთში. გაიშიფრა იმ პირთა სქემა, რომლებსაც ლაშკევიჩთან ჰქონდათ კონტაქტი. დაბადიმრების ორდერი 20-ზე მეტ პიროვნებაზე გაიცა. 1927 წელს მთელ საბჭოთა კავშირში მასობრივი რეპრესიების ახალი ტალღა დაიწყო. საბჭოთა კავშირი უნდა განწმენდილიყო მრავალრიცხოვანი ჯაშუშურ ტერორისტული ელემენტებისგან. რეპრესიებს უამრავი საბჭოთა მოქალაქე ემსხვერპლა. სტალინს, კომუნისტური პარტიის გენერალურ მდივანს, რომელიც 1920 წელს რუსეთის საბჭოთა სოციალისტურ ფედერაციული რესპუბლიკის ეროვნებათა საქმეების სახალხო კომისარი იყო, არ დავიწყებია ვარშავის ბრძოლაში წითელი არმიის მარცხით გამოწვეული სირცხვილი. ამის გამო იგი პოლონელების მიმართ განსაკუთრებულ უნდობლობას იჩენდა. 1927 წლის ივნისში რუსეთის კომპარტიის ბოლშევიკთა ცეკას პლენუმზე საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა კომისარმა ნიკოლაი ეჟოვმა განაცხადა, რომ ПСОМ, პოლონეთის სამხედრო ორგანიზაციამ, შეაღწია საბჭოთა სადაზვერვო და კონტრდაზვერვის სამსახურების ორგანოებში. იმავე წელს შინ სახკომმა დაიწყო პოლონელთა საყოველთაო რეპრესიები. 11 აგვისტოს ეჟოვმა ხელი მოაწერა ოპერატიულ ბრძანებას ნომერი 00485, რომელიც საბჭოთა კავშირში პოლონური ჯაშუშური ქსელის ტოტალურ ლიკვიდაციას ითვალისწინებდა. საქმეს პოლონური ოპერაცია ეწოდა. პოლონური სამხედრო ორგანიზაცია ПСО იუზეფ პილსუცკი 1915 წელს დააარსა. 1918-1920 წლებში მას დაევალა დაზვერვითი საქმიანობა იმ ტერიტორიებზე, სადაც სამოქალაქო ომი მძვინვარებდა, ძირითადად უკრაინაში. მიუხედავად იმისა, რომ პოლონურმა სამხედრო ორგანიზაციამ ПСОМ საქმიანობა 1921 წელს შეწყვიტა, პოლონელთა უმრავლესობა ყალბიბრალდებით დააკავეს, თითქოს ისინი ПСОС წევრები იყვნენ. მათ სასიკვდილო განაჩენი გამოუტანეს და დახვრიტეს. Мне кажется, что то, что именно поляки, как первая национальность, были репрессированы, это месть за победу на Висле. То есть это месть за 20-й год и за то, что советская армия не смогла реализовать свои планы, чтобы дойти до Берлина и сделать революцию в Западной Европе. Наша армия в этом им помешала. Наша армия победила, но я хочу сказать, что это была очень молодая армия, которая составные части были из разных стран раньше, которые разделили Польшу. И призывники — это был польский народ. То есть это были рабочие крестьяне, можно сказать, которые абсолютно не поверили ни в какие лозунги большевиков, о освобождении, о классовой борьбе и так далее. Они защищали свою родину и ее защитили эффективно. И я думаю, что это был страшный удар по советской, тогда молодой советской власти, потому что это была единственная война тогда, которой они проиграли. Полонелебма сталинист террорист рулат гамоссадес. Полонури операциис парглебши репрессиеби шеехо рогорц партиис хэмзганелебс. ისე უბრალო მოქალაქეებს, მუშებს, გლეხებს, იმ პირებსაც, რომლებიც ეთნიკურად პოლონელები არ იყვნენ, მაგრამ კავშირი ჰქონდათ დაპატიმრებულებთან. საბჭოთა სადამსჯელო მანქანა არინდობდა არავის, მათ შორის ქალებსაც. საქართველოში ეგრეთ წოდებულმა სამეულმა 1927-1928 წლებში 163 ქალს მიუსაჯეს სასჯელის უმაღლესი ზომა დახვრეტა. მათ შორის 10 ეროვნებით პოლონელი იყო. ელენა კონსტანტინესასული შოტი. დაბადებული 1902 წელს, ცხოვრები ქალაქ გორში, ეროვნებით პოლონელი, საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სსრკ-ს მოქალაქე, საშუალო განათლებით. დაბადებების მომენტში მუშაობდა მოლარეთ. მამა გადასახლებულია კონტრრევოლუციური საქმიანობისთვის. ელენა შოტს ბრალი დაედო მასზე, რომ თითქოს მას ჰქონდა ინფორმაცია საკავშირო კომუნისტური პარტიის ბოლშევიკების ბელადის მიმართ დაგეგმილი ტერაქტის შესახებ. მას შეუფარდეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 58-10. აგიტაცია პროპაგანდა, რომელიც შეიცავს საბჭოთა ხელისუფლების დამხობის მოწოდებას და 58-11
ყოველგვარი ორგანიზებული ქმედება მიმართული დანაშაულის მომზადებისა და ჩადარებისათვის და მიუსაჯეს სასჯელის უმაღლესი ზომა დახვრედა. მასთან ერთად დააპატიმრეს და გაასამართლეს მისი და ალექსანდრა კონსტანტინესასული შოტი. დაბადებული 1914 წელს, საშუალო განათლებით, ეროვნებით პოლონელი, საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სსრგ-ს მოქალაქე. დაბადებამდე მუშაობდა სკოლაში საქმის მწარმოებლად. ალექსანდრა შოტს ბრალი წაუყენეს კონტრრევოლუციური საქმიანობისთვის და ტროცკისტი მამის პირადი არქივის განადგურებისათვის. შეუფარდეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 58-10, აგიტაცია პროპაგანდა, რომელიც შეიცავს საბჭოთა ხელისუფლების დამხობის მოწოდებას, და 58-11, ყოველგვარი ორგანიზებული ქმედება მიმართული დანაშაულის მომზადებისა და ჩატარებისათვის მუხლები. მიუსაჯეს 10-წლიანი პატიმრობა. საბჭოთა კავშირში რეპრესიებმა თავის პიკს 1927 წელს მიაღწია. 1927 წლისთვის დაპატიმრებულთა რაოდენობა ისეთი დიდი იყო, რომ ადგილობრივ სასამართლო ორგანოებს აღარ შეეძლოთ უკვე მათი დროულად გასამართლება. აი ამ პრობლემის გადასაწყვეტად, რადგანაც ამ პერიოდში რეპრესიები ისე გრძელდებოდა, შეიქმნა ეგრეთ წოდებული განსაკუთრებული სამეულები. განსაკუთრებული სამეულების შემადგენლობაში შედიოდა შინსახკომის, პროკურატურის და პარტიული ორგანოების წარმომადგენლები. ასეთი სახის სამეულმა საქართველოს ტერიტორიაზე სულ გაასამართლა 21600 პიროვნება, ხოლო აქედან 155 იყო პოლონელი ეროვნების წარმომადგენლები. ამ 155-დან 88-ს შეეფარდა სასჯელის უმაღლესი ზომა დახვრეტა, ხოლო დანარჩენებს სასჯელად შეეფარდათ გადასახლება შრომა გასწორების კოლონიაში. უნდა აღინიშნოს, რომ ბრალდება, რომელიც წაეყენა ამ 45 პიროვნებას, იყო ჯაშუშობა უცხო ქვეყნის სასარგებლოდ. ჩვენი საარქივო დოკუმენტებიდან ნათლად ჩანს, რომ იგივე სამეულის მუშაობაში იყო გარკვეული ფორმალობა. მაგალითად, ჩვენ თუ ავიღებთ 1927 წლის 31 დეკემბრის პროტოკოლებს, სამეულმა გაასამართლა 500-მდე პიროვნება. თუ ჩვენ მაგალითად ვიანგარიშებთ ესე, რომ თითოეულ პიროვნების გასამართლებაზე იხარჯებოდა სადღაც 2-3 წუთი, მივიღებთ, რომ მთლიანობაში ეს წარმოადგენს 24-26 საათს, რაც სინამდვილესთან ძალიან შორს არის. აი ამ დოკუმენტებიდან ჩანს, რომ სამეულზე გამოტანამდე ფაქტობრივად აი ამ პიროვნების ბედი წინასწარ უკვე გადაწყვეტილი იყო. საბჭოთა რეპრესიების მსხვერპლი გახდა საქართველოში კულტურის სფეროში მოღვაწე ათეულობით წარმოშობით პოლონელი. ჰენრიკ ფეოდორი ზეხრინევსკი, დაბადებული 1869 წელს, წარმოშობით ქალაქ ქუთაისიდან, ყოფილი აზნაური, ეროვნებით პოლონელი, სსრგ-ს მოქალაქე, უპარტიო, ნასამართლები არ ყოფილა, ქალაქ თბილისის სამხატვრო აკადემიის პროფესორი. ბრალი ედება მასზეთ, რომ იყო უცხო ქვეყნების დაზვერვის რეზიდენტი და 20 წლის განმავლობაში ეწეოდა ჯაშუშურ საქმიანობას საზღვარგარეთის ქვეყნების სასარგებლოდ, იბირებდა აგენტებს. ჰენრიკ რინევსკი თბილისის სამხატვრო აკადემიის ერთ-ერთი ფუძემდებელი და 1922 წლიდან 1927 წლამდე აკადემიის პროფესორი იყო. მას ეკუთვნის ქართული სათავადაზნაურო საადგილმამულო ბანკის შენობის, ახლანდელი საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ინტერიერის მხატვრულად გაფორმება და ქაშვეთის ტაძრის გარკვეული ნაწილის მოხატულობა. იგი იყო ილია ჭავჭავაძის თხზულებათა პირველი ილუსტრატორი. მისი მეუღლე კი წარმოშობით იტალიელი, მარია პერინი, ქართული საბალეტო სკოლის ფუძემდებელი იყო. მისი მოწაფეები იყვნენ ვახტანგ ჭაბუკიანი, ლილი გვარამაძე, ნინო რამიშვილი და სხვანი. მარია პერინი მეუღლის დაპატიმრებამდე ერთი დღით ადრე დააკავეს და საბჭოთა კავშირიდან გაასახლეს. ჩხრეკის შედეგად დაარბიეს რინევსკის ბინა და სახელოსნო. მისი მდიდარი არქივი და მხატვრული მემკვიდრეობა ძირითადად განადგურდა. როდესაც მე 1929 წელს პირველად მივედი სამხატვრო აკადემიაში, ის უკვე 2-3 წელს დაპატიმრებული იყო. მაგრამ აკადემიაში მისი სახელი ყოველთვის დიდი მოწიწებით და პატივისცემით მოიხსენიებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ის რეპრესირებული იყო და იმ პერიოდში რეპრესირებულების შესახებ რაიმე კარგი სხმა ცოტა სახიფათო იყო, აკადემიის კოლექტივში ის ისევ მოიხსენიებოდა, როგორც იმ პერიოდში, როდესაც ის აკადემიაში მოღვაწეობდა. არანაირი რაიმე დამამცირებელი იარლიკები მის მიმართ არ ყოფილა. ეს, რა თქმა უნდა, აიხსნებოდა პირველ რიგში იმით, რომ ის, როგორც მე
მისი მონსტრე სტუდენტებისგან ვიცოდი, ის იყო უაღრესად კეთილშობილი, მაღალი პროფესიონალური ცოდნის პატრონი და კეთილი ადამიანი. Ну, ეს დაპატიმრება ცხადია იყო იმ დიდი რეპრესიების ტალღის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. Რა უნდა ყოფილიყო მისი დაპატიმრების საბაბი, ეს მხოლოდ ჩემი პირადი მოსაზრებით შემიძლია ვთქვა, რომ ჯერ ერთი ის ცით იყო პოლონური წარმოშობის და მას მეუღლე ყავდა იტალიელი. ამიტომ ადვილი შესაძლებელი იყო, რომ მასთვის მიეკერებინათ ბრალდება უცხოეთის აგენტის ან ესეთი რამ. ჰენრიკ რინევსკი 1937 წლის 15 დეკემბერს დააპატიმრეს. 68 წლის მხატვარი თბილისის ციხის დილექში ჩააგდეს. 1938 წლის 3 მარტს იგი გაასამართლეს და სასჯელის უმაღლესი ზომა დახვრეტა მიუსაჯეს. განაჩენის სისრულეში მოიყვანეს იმავე წლის 4 მარტს. სიკვდილმის ჯილპატიმართა განაჩენის სისრულეში მოყვანა ხდებოდა როგორც შიდა ციხეში, ისე ქალაქ გარეთ, ამისთვის სპეციალურად გამოყოფილ ადგილებში. საგნიდან პატიმრები როგორც წესი ღამით გამოხავდათ, ათავსებდნენ სპეციალურად გამზადებულ მანქანებში და ისე მიჰყავდათ დასახვრეტად. წინასწარ გამზადებული იყო ღრმა ორმოები, რომლებშიც დახვრეტილებს აყრიდნენ მიწის თხელფენას, ზოგჯერ კირსა და წყალს. წლების შემდეგ გაირკვა, რომ ერთ-ერთ წვეულებაზე ჰენრიკ რინევსკიმ თავისი პირველი სამშობლოს, პოლონეთის სადღეგრძელო დალია. ამის შესახებ იგი შესაბამის ორგანოებში დაასმინეს და სწორედ ეს გახდა მისი დაპატიმრების რეალური მიზეზი. Для нас важна судьба каждого поляка. Наше государство с того момента, как мы стали независимым, сразу взяло на себя обязанность, потому что граждане хотят знать судьбы своих родственников, судьбы своих соседей, друзей, знакомых. Очень многие люди, которые остались после того, как Советский Союз образовался, которые остались в Советском Союзе, были репрессированы. Около миллиона поляков в целом, если взять все это время. Многие были расстреляны, многие были сосланы, умерли с голоду. Многие сидели в тюрьмах, многие пережили, но были лишены возможности иметь образование. Для нас важен каждый конкретный человек. Мы хотим знать его судьбу, его имя, фамилию, дату смерти, в каких обстоятельствах. И где он похоронен, чтобы на его могиле поставить крест и написать его имя и фамилию, а не почтить жертвы в целом, вот там жертвы коммунизма. Нет, мы хотим каждого конкретного человека, потому мы строим кладбища, там, где были похоронены наши офицеры в Катыни, там, на территории России, на территории Сибири, в Казахстане, на территории Украины, там, где находятся захоронения, семьи приезжают, находят могилы, чтобы поставить крест, чтобы зажечь свечу. Это для нас очень важно. И есть специальный институт в Польше, Государственный институт национальной памяти, который занимается разыскиванием судеб этих людей и тоже образовательной деятельности, чтобы это рассказать другим. И я была очень рада, что нашлись документы, которые касаются поляков в Грузии, тем более, что вот сейчас в разных странах, и в Украине, и в России, находятся документы, которые говорят вот именно о 37-м году, о той жертве репрессий, которые были поляки жертвами, как первая, может быть, такая по национальному признаку в бывшем Советском Союзе, и одновременно во всех республиках расстреливали поляков. И это было по национальному признаку, а не классовому, потому что там есть люди и образованные, которые занимали важные посты в обществе, как Хенрик Хриневский, но есть и простые люди без образования, которые сюда приезжали, работали ремесленниками или как солдаты попали здесь после войны. И для нас очень важно, чтобы их всех найти, и эти документы мы хотим показать и здесь, и в Польше.